დღევანდელ გადაცემას ერთი საინტერესო და სასიამოვნო ინფორმაციით დავიწყებთ. საქმე ეხება მიწისძვრის დაზარალებულებს და მათ ოჯახებს. ეს სიახლე თავად ქალაქის მერმა მოგვაწოდა. პირველად თქვენი ეთერის მეშვეობით და აი თქვენი მეშვეობით მინდა განცხადება გავაკეთო, რომ აი ეს დაზარალებულები, რომელსაც ჩვენ 300-მდე ოჯახი უკვე დავაკმაყოფილე და თავის დროზე დროები თავშესაფარი გამოუკავი და ბინები გადავეცით. Მივიღეთ ჩვენ გადაწყვეტილება და მუდმივ საკუთრებაში გადავცევთ აი ამ ბინებს. ისე რომ ვინც ქალაქის მერიას, თავრობას, საკრებულოს მხარში დაუდგა და ჩვენი ინიციატივა თავის დროზე მიიღო, გახსოვთ თქვენ წესის მიხედვით, რომელიც წესით იყო თავის დროზე მიღებული, ჩვენ დროებით თავშესაფრად მივეცით მათ საცხოვრებელი ბინები. ეს ეხებოდა ძირითადში ნაძლადევის რაიონს, გდანის რაიონს, ვარკეთილი, მუხიანი, ასევე ისნის რაიონი, ვაზისუბანი. აი დღეს მივიღეთ ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილება, რომ აი 300-ვე ოჯახს მუდმივ საკუთრებაში გადავცემთ უკვე ბინებს, ისე რომ თავის ძველ კარმიდამოსაც დაუტოვებთ, აი ამ დაგრეულ საცხოვრებელ სახლსაც და ასევე იმ სახლებს, რომელიც ჩვენ უკვე გადავეცით მათ აი ამ ერთი წლის მანძილზე. მომავალშიც ფონდის მიერ შეძენილი ბინები დაზარალებულთა მუდმივ საკუთრებაში გადავა. ვაზისუბნის დასახლების ეს კორპუსები კომუნიზმის ბოლო დანატოვარია. აქ ამ კორპუსების მშენებლობა გასული საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს დასრულდა. და მის დამპროექტებელს ალბათ სოციალისტური ან ლენინური პრემია თუ ჯილდოც მიანიჭეს. თავის დროზე დიდი ზეიმით გახსნილი ეს კორპუსები 20 წლის თავზე გრევის პირასაა. 17 მაისს ვაზისუბნის დასახლების მეოცე კორპუს საყრდენი ბოძი გამოეცალა და მნიშვნელოვნად გადაიწია. როგორც რვაბალიანი ის რომ იყო მიწისძვრა, ეგრე ბაღ დაარტყეს, ესპანეთ კრაუტი ამოგვაგდო ყველა კაცო, ჩამოდი საღამოზე კაცო. ეს როდის მოხდა? როდის მოხდა? მე ამის პირველსა. ამის პირველსაზე იყო კაცო 17-ში. აი ამ კორპუსში მოხდა ანალოგიური შემთხვევა და უთხრეს რომ საშვილიშვილოდ გაკეთებაო და რამოდენიმე ხნის მერე ჩაინგრა. ის როდის გაკეთდა? ჩვენი? არა ის კორპუსი. ის 10 წლის წინ, 12 წლის წინ და ეხლა იქაც ისეთი მდგომარეობაა. დაახლოებით 15 წლის წინ გამაგრებულ 18 კორპუსზე დღეს მერიის საქალაქო სამსახურები ხელმეორედ აწარმოებენ გამაგრებით სამუშაოებს. როგორც სპეციალისტები ამბობენ, 18 კორპუსი აღდგენას ექვემდებარება. რაც შეეხება მე-20 კორპუსს, ეს პრობლემა დედაქალაქის მერმა განსაკუთრებული კონტროლის ქვეშ აიყვანა. ის საცხოვრებელი სახლები როარ გამაგრო, თვითონ კორპუსში 100 ოჯახი ცხოვრობს. თუ არ ავაშენეთ და თუ არ გავამაგრეთ, არა, მაშინ ძალიან ძიმე სურათი იქნება ქალაქში. დღეისათვის თბილისის ყველა სამსახური მობილიზებულია, რათა აქ სამუშაოები დროულად დასრულდეს. კორპუსის გამაგრება უკვე მიმდინარეობს. ვიზუალურად ჩანს, რომ ანგრევს და. ანგრევს აქ უგოლნიკები უნდა დადგეს, მე შეიძლება კარგას და ჩაისხმო ბეტონი და იქნება ახალი სვეტი. და რამდენი ხანი ჭირდება ამის გამაგრებას? ერთი საათს. ერთი საათს. ორი დღე რა. და რამდენი სვეტია, იგი რამდენი დღე გამოიყენება? 16 სვეტი. სადღე გამისო სამწლიანი მუშაობა იქნება. ჩვენ ორი კვირის განმავლობაში ვთხოვთ მოსახლეობას, რომ დროებით გავიდნენ, რომ ფრონტი იყოს მშენებლობის უფრო ფართო და ორი კვირის შემდეგ უკვე დაიდება საერთოდ დასხმა თუ რაბედიელი სამყარო შეიძლება აქ ცხოვრების გაგრძელება თუ არა. აქ მცხოვრები 75 ოჯახი ბინებს უკვეტოვებს. ორ კვირაში კი იქნება საბოლოო დასკვნა. მე ვფიქრობ, რომ უკვე ამ კვირის ბოლოსთვის გვექნება დასკვნა და თუ საჭირო იქნება, რა თქმა უნდა, გამაგრდება, თუ არა და გამოვიყვანთ ხალხს და ბინები დააკმაყოფილებთ. შესაძლებელია, რომ ბინები დააკმაყოფნენ, ანუ მერია საშუალება აქვს ამის? ყველაფერი უნდა ვიღოთ იმისათვის, რომ ეს მესამე კატეგორია თუ იქნება და თუ დამტკიცდება, ყველა 76-ვე ოჯახი უნდა დააკმაყოფილოთ იმ პრინციპით, რაც წესით ჩვენ მიღებული გვაქვს და დამტკიცებულია თბილისის აღორძინების ფონდის მიერ. მომავალი წლის თბილისის გზების მშენებლობის გეგმაში ბევრი ქუჩაა გათვალისწინებული. სამშაბათ დღეს ქალაქის მერი სამსახურებთან ერთად მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით სამომავლოდ გასაკეთებელი გზები მოინახულა. ეს არის ტერენტი გრანელის, შემდეგ ლამის და დავითაშვილის ქუჩები.
Шашан цинакве Багратионის ქუჩა გაკეთდა. Ამ ქუჩების მშენებლობით მთელი ეს მონაკვეთი შეიკრება. აქ მარტო ზესაპარის საგამოცდაზე არის საუბარი. კომუნიკაციები იწლება თავისი განშტოებებით და იმ კომუნიკაციების გამოცდას ხელშეუწყოს, რომ ეს ძითხანს დადგება და დღეს იმუშავებს პრინციპში. როდის ფისარი და ეს არის ველოდებით ხო სოფლიო ბანკის ამერიკიდან უნდა მოვიდეს დასკვნა, რომ შესაძლებელია პროგრამების განხორციელება. ახლობთ ერთ კვირაში დაიწყება და მე ტენდერი გამოცხადდება. 23.03.37 გისმენთ თბილისის დროით. 1994 წელს თბილისის ომის შემდეგ დაიწვა ინგოროყვას 19 ნომერი. 28 მოქალაქე უბინაოდ დარჩა. პროექტი მაშინვე გაკეთდა, მაგრამ აშენება დიდი ხნით გადაიდო. მიუხედავად იმისა, რომ ეს სახლი ომის დროს არ დაზარალებულა, ქალაქის მერიამ მისი აშენება თავის თავზე აიღო. მიმდებარე ტერიტორია ხედავთ ალბათ იქით, გადაიღებთ კიდევაც, რომ ეს არის ბარაკული ტიპის შენობებია, ფაქტიურად ავარიულია, მწვავე ავარიული, მესამე კატეგორიას მიეკუთვნება და რადგან ამ პროექტში შედის ფლიანობაში და გვინდა რომ გავაკეთოთ, ავაშენოთ ახალი საცხოვრებელი სახლი, მერიამ ისევ თავის თავზე აიღო ვალდებულება, ინვესტორს ეძებს უკვე მესამე წელი და ვაცხადებთ ტენდერს ინვესტორის მოსაძიებლად. დღეს თითქოს გამოიკვეთა რაღაც ინვესტორები და ალბათ აიღებენ თავის თავზე ვალდებულებას და აშენებენ იმ მოქალაქეებისთვის, რომელიც განთავსებულები არიან ბარაკის ტიპის საცხოვრებელ სახლებში. მიმდებარე ტერიტორიას ინვესტორები აიღებენ და აკმაყოფილებენ მოსახლეობას ახალი ბინებით. სამაგიეროდ თავად მიიღებენ იმ თავისუფალ ტერიტორიებს, რომელიც დღეს არის აქ გამონთავისუფლებული. 40 ოჯახი დაკმაყოფილდება და ფიქრობ, რომ ამით უდიდეს პრობლემას გადაუწყდა თაწვინის რაიონის მოსახლეობას, მაგრამ ეს არის ერთი უბანი, მაგრამ აქ არის სამწუხაროდ ძალიან ბევრი მესამე კატეგორია, საერთოდ ყველაზე უფრო დაზიანდა ჩუღურეთი, თაწვინა, ქწანის რაიონი, ნაძალადევის და აი ეს უბანი მთლიანად არქიტექტურულად უნდა იყოს შესწავლილი, ეს პროექტები უკვე მზადდება, ყველა საცხოვრებელ სახლზე ჩვენ ინდივიდუალური პროექტები უნდა განვიხილოთ და ფიქრობ, რომ სახლეობა თუ კვაფილი დარჩება, ეს ჩვენთვის ყველაზე დიდი გამარჯვება იქნება, ისე რომ ქალაქის თავი არქიტექტურა, საბინაო სამსახური, ქალაქ პროექტი ყველანი მობილიზებული ყავს, რომ ეს საცხოვრებელი სახლები დაინგრეს და მე მოუწოდებ ყველა ინვესტორს, ვისაც აქვს სურვილი, მოვიდეს მერიაში, არქიტექტურაში, შეხვდეს მოსახლეობას და დავიწყოთ აი ამ საცხოვრებელი სახლების დანგრევა და ახლის მშენებლობა. აქვე ინგოროყვასა და ნიაღვრის ქუჩის კუთხეში ხალხმრავლობა დაფხვდა. საქმე ეხებოდა სანიაღვრე კოლექტორში გაჭედილ მიწას, რომელიც ნიაღვრის ქუჩიდან მოდის. რამდენი ხანია რაც ეს ნიაღვარი მოდის? ალბათ რაც არსებობს თბილისში. ეს აქედან მოდის სულ. ეს კოლექტორი ფუნქციონირებს, მაგრამ უბრალოდ ვერ იცი. ფუნქციონირებს, იქ ორია კოლექტორი, მაგრამ იმდენი მოდის ქვიშა და მიწა, რომ იმას ყოველ მეორე დღეს მე უნდა გაწმენდა, როგორც გაწმენდება. თორემ დაისილება. ქუჩის ბოლოში ორი კოლექტორია, რომელსაც ჩვენს იქ ყოფნაში წმინდავდნენ. მაგრამ ნებისმიერი წვიმის შემთხვევაში ეს ნიაღვარი ღვარცოფად იქცევა ხოლმე. და რაც ყველაზე აღსანიშნავია, ზემოთ ხსენებული ახლა დაშენებული სახლის პირველი სართული ნამდვილად დაიტბორება. თუ ნიაღვრის ქუჩაზე მიწა კაპიტალურად არ ამოიჭრება და სანიაღვრე კოლექტორი ზემოთ არ ამოიწევს. დედაქალაქში ყველაზე მეტად აისახება ის ფონი, რაც მთლიანად ქვეყანაშია. პროცენტულად ყველაზე ბევრი სოციალურად დაუცველი ადამიანი სწორედ თბილისში ცხოვრობს. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქის მერიაში მოსახლეობის დასახმარებლად სოციალური პროგრამები მუშაობს, ეს მაინც ძალიან მცირეა. სწორედ ამიტომ 1999 წელს დედაქალაქის მერის ინიციატივით შეიქმნა ახალი სტრუქტურა, რომელიც მოსახლეობის საშუალო და დაბალ ფენებს მცირე ბიზნესის განვითარებაში დაეხმარება. სადღეისოდ ეს სტრუქტურა თავის მატერიალურ-ტექნიკური ბაზით უკვე აღიჭურვა და ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელებას გეგმავს. მცირე ბიზნესის განვითარების ხელშემწყობი ცენტრი, ასე ქვია ამ სამსახურს, რომელიც ხელმძღვანელი დედაქალაქის მერმა ორშაბათის თათბირზე წარუდგინა კოლეგებს. სამსახურის უფროსად წარუადგინეთ ლაშა სულაძე, იცით თქვენ მას, დიდი ხანია იცნობთ, ჩემთან მუშაობდა და მცირე ბიზნესის განვითარების სამსახურის უფროსად წარუადგინეთ, 6 წელია ჩემ აპარატში მუშაობდა, წესიერი ახალგაზრდა კაცია და იმედია რომ გაამართლებს. მცირე ბიზნესის განვითარების ხელშემწყობი ცენტრის მიზანი მცირე ბიზნესის განვითარების გარდა მოსახლეობის დასაქმება, ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და საბიუჯეტო შემოსავლების ზრდა გახლავთ. სამსახურის ჩამოყალიბებისა და დაფუძნების ეტაპი უკვე დასრულდა, რაც საინფორმაციო ბაზის შექმნასა და პრიორიტეტების განსაზღვრას მოიცავდა. ახლა მთავარია საქმე. ფონდის ახალი უფროსი დარწმუნებულია, რომ უკვე წელს ისინი რამდენიმე მცირე მეწარმის დახმარებას შეძლებენ. ქალაქის ხელმძღვანელობისგან, ასევე ქალაქის
მერისგან, პირადად მერისგან არის დიდი მხარდაჭერა. ეს მცირე მეწარმეობა განვითარდეს დედაქალაქში და ეს სოციალური სფერო აღაცნაირად გაუმჯობესდეს. ესე იგი პრიორიტეტული პროგრამები არის ჩვენი აქ ძირითადად ბიზნეს ინკუბატორების, მარკეტინგი, ტურიზმი. აი ამ კუთხით მუშაობთ. ეხლა ბიზნეს ინკუბატორები თვითონ რას მოიცავს? ეს არის სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი ტერიტორია, სადაც ჩვენ მცირე მეწარმეს უნდა შევქმნათ ყველანაირი პირობა, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და მაქსიმალურად დავეხმაროთ იმ შეღავათებში, რა შეღავათებიც არის დაწესებული კანონით. კრედიტ სახით ჩვენ შეგვიძლია გავცეთ რაღაცა თანხა. Ну, აქ არ არის დიდ თანხებზე ლაპარაკი, აქ არის მცირე თანხებზე. იმისათვის, რომ ეს მცირე მეწარმემ ცოტა რაღაცნაირად თავისი ბიზნესი წამოწიოს ფეხზე, როგორც ახლის შექმნაზე არის ლაპარაკი, ასევე არსებულის გაუმჯობესებაზე არის ლაპარაკი. ძალიან მალე ცენტრის წევრები მცირე მეწარმეებს შეხვდებიან. ცენტრი მიიღებს პროექტებს, რომლებსაც კონკურსის წესით დააფინანსებს. წარმოდგენილ ბიზნეს გეგმებს სპეციალური კომისია განიხილავს, სადაც ცენტრის წევრების გარდა ეკონომისტები და იურისტები შევლენ. როგორც აგვიხსნეს, პრიორიტეტი ეროვნულ წარმოებას მიეცემა. თუმცა ცენტრის მიზანი მთლიანად მცირე მეწარმეთა ხელშეწყობა და დედაქალაქში სოციალური ფონის გაუმჯობესება გახლავთ. მზიური და მისი მიმდებარე ტერიტორია წლების განმავლობაში გემრიელ ლუკმათ ითვლებოდა უკანონო მშენებლებისათვის. სამწუხაროდ აქ წლების მანძილზე შენდებოდა ბინები ყოველგვარი პროექტის გარეშე. დატაცებასაც ჰქონდა ადგილი. ქალაქის მერიასაც ბევრი სასამართლო პროცესი წაუგია დამტაცებლებთან ბრძოლაში. დღეს მდგომარეობა შეიცვალა. ჩვენ ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება გავაკეთილშობილოთ აქ ეს მიმდებარე ტერიტორია და საცხოვრებელი სახლები ხარისხით აშენდეს და იმ დიზაინით აშენდეს, რომელიც მისაღები იქნება როგორც ვაკელებისათვის, ასევე დედაქალაქის მოსახლეობისათვის. ნუ ჩვენ რამდენიმე პროექტი ახლა განვიხილეთ. აი ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა მიმდინარეობს. უნდა ითქვას, რომ უცხოური ინვესტიციების შედეგი, ეს ბელგიელები აფინანსებენ და ქართველი მშენებლები აშენებენ აი ამ საცხოვრებელ სახლს. და თავარია ასევე საპროექტოებთან, როდესაც მუშაობა მიმდინარეობს, მიმდებარე ტერიტორიების ათვისებაც აუცილებელია, რომ მშენებლებმა ყოველივე ეს თავის პროექტში გაითვალისწინონ და აი ახლაც აი ამ საცხოვრებელ სახლის წინ ხედავთ უკვე, როგორ ლამაზდება მიმდებარე ტერიტორია, რომელიც უნდა გამწვანდეს, მოიკირწყლოს და რაც თავარია, ზიურის ტერიტორია უნდა იქნას იმ დონეზე ათვისებული, რომ ყველასათვის მისასვლელი გზიდან დაწყებული და გართობი დამთავრებული იყოს მისასამებელი. ინფორმაციისთვის, დაახლოებით ერთ წელიწადში მზიურზე გაიდება შემაერთებელი ხიდი საბურთალოდან ვაკეში, რომელიც განტვირთავს სამანქანო გზებს ვაკესა და საბურთალოზე. ის უცხოური სამშენებლო კომპანიები, რომლებიც კანონიერად აწარმოებენ მშენებლობას ქალაქის ბიუჯეტთან, ახდენენ ანგარიშტორებას. ამიტომაა საჭირო ყველაფერი კანონიერების ფარგლებში დარეგულირდეს. ნებისმიერ გაცემულ ნებართვას ახლა ჩვენ ვუთხოვთ, რომ აკეთოს საერთო მსგავსი სტენდი. ყველა შეიძლება დაფიქსირებული კომპანიის დასახელება, კომპანიის მისამართი, საკონტაქტო ტელეფონი და აბსოლუტურად ყველა ის რა არის, ეს აბსოლუტურად გამორიცხავს შემდეგ რაღაც ამ კორუფციულ გარიგებებს და მე იქ ადამიანი თუ მოვა ოფიციალურად თქვას რატო არის წინააღმდეგი, რას უშლის, იმიტომ რომ მე ხდება ხოლმე იქ რაღან გადაუკეტავენ, მე ბინას გამოძალავენ თუ რაღაცას და ეგ ფაქტები მეც და ყველა მოქალაქემ ზეპირად იცის. სასიხარულოა, რომ ამ ტერიტორიაზე კანონით უკვე აიგრძალა ყველანაირი მშენებლობა, დასრულდება მხოლოდ მიმდინარე კანონიერი მშენებლობები. თბილისის ყველა ტყე პარკში დაწესდება ეგრო წოდებული წითელი ხაზები. ჩვენ უახლოეს პერიოდში ამოწევთ წითელ ხაზებს არამარტო ზიურის, ვაკის პარკის, კიკვიძის სკვერის, მუშტაიდის, ну თბილისში რა სკვერებიც არის, მოკლედ და სადაც არის რაღაც ისეთი მოზღვეობა არის და რაღაცა დაინტერესება, რომ ეგ მშენებლობა გაჩაღდეს, ну ამას კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით და ამ წითელ ხაზებს უკვე და მე მინდა, რომ ეს წითელი ხაზები ხო დიღმის ტყე პარკი აუცილებლად საკრებულოს ხმამაზე ამ საკითხებს ჩვენ გავიტანოთ და საკრებულოს გადაწყვეტილებით აი მას დაედება ტაბუ და იქ არანაირი მშენებლობა არ იქნება. რამდენიმე წელია კულტურის საქალაქო სამსახური დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს ერთი კვირით ადრე იწყებს. წელს ეს კვირეული 17 მაისიდან დაიწყო. ამ პერიოდში ყველა თეატრი, მუზეუმი, კულტურული დაწესებულება მუშაობს 26 მაისისთვის მიძღვნილი თემებით. 26 მაისის დამოუკიდებლობის აკორდი იქნება ფილარმონიაში, სადაც კომპოზიტორ მარიკა კვალიაშვილის შემოქმედებითი საღამო გამართება, ხოლო მისი დასრულების შემდგომ საზეიმო დაეხურება რესპუბლიკის მოედანზე სტუდენტური დღეები და სტუდენტური დღეების მერე დაიწყება გალა კონცერტი. ეს არის არტ იმედი საჩუქარი. მე დიდი მადლობა მინდა ვთქვა ამ კომპანიას და ქართული ესტრადის ვარსკვლავები, მერაბ სეფაშვილი, ქუჩის ბიჭები,
ესე უფასოდ დაახლოებით 3 საათის განმავლობაში დედაქალაქის მოსახლეობას აჩუქებენ თავიან ხელოვნებას. ასევე მიმდინარეობს მოლაპარაკება. შესაძლებელია, რომ ქალაქის ერთ-ერთი სანაპირო გადაიკეტოს და 26 მაისის საღამოს გამართოს სახალხო სეირნობა. თვეზე მეტი არაც თბილისში არსებული 140 ბაღის ხელმძღვანელი ერთ ორგანიზაციაში გაწევრიანდა, რომლის მიზანი სკოლამდელი აღზრდის განათლების მუშაკთა დახმარება და მათი პროფესიული დაცვა გახლავთ. დედაქალაქის მერთან შეხვედრისას უამრავი პრობლემა დაისვა. საარჩევნო უბნები იყოს გატანილი. მეორე ეს არის, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა არის სახურავების და შენობა ნაგებობების მხრივ და ბატონ ივანო დაქვირდა და მე ღმათა ვარ დარწმუნებული, რომ ის შეასრულებს თავის სიტყვას, იმიტომ რომ მას რაც უთქვამს ის ყოველთვის შეუსრულებია. და მესამე ეს არის სერიოზული ფინანსური რეფორმა, რომელიც უნდა ჩატარდეს საბავშვო ბაღებში კვებასთან დაკავშირებით. არასამთავრობო ორგანიზაცია ფესვების წევრებმა საერთო პრობლემების გარდა უფრო კონკრეტული თითოეული ბაღისთვის სპეციფიური საკითხებიც დასვეს. ზოგან უკანონო მშენებლობაა პრობლემა, ზოგან გამწვანება. შეხვედრაზე იჯარის თემაც დაისვა. როგორც აღინიშნა, იჯარით გაცემული ბაღის ტერიტორიიდან გადასახადი მთლიანად ქონების მართვის სამინისტროში შედის და ბაღს არანაირად არ ხმარდება. ქალაქის მერმა დახმარება აღუთქვა ორგანიზაციის წევრებს და ბევრი სიახლე წინასწარ გაუმხილა. საბავშვო ბაღის ამზელებთან ერთად სკოლის დირექტორები და საბავშვო ბაღის დირექტორები დანამატებულობენ და ჩვენ დანამატი დაუნიშნეთ მათ 10 ლარის ოდენობით. ხელფასები მოულოდეთ 30% და აი პირველი სექტემბრიდან საბავშვო ბაღის ამზელებს 30%-იანი მატება ექნება ხელფასები და მომდენო წლებშიაც რა თქმა უნდა გათვალისწინებული იქნება ხელფასების მატება. ჩვენ გასულ წლებში სამწუხაროდ ნაკლებად ვითვალისწინებთ რემონტის თანხებს საბავშვო ბაღების მოხდულობაში და აი მიმდინარე წელს უკვე ცოტათი იქნება გათვალისწინებული, მაგრამ გაიცა სპეციალურ პროგრამებში შევადგენთ, რომ საბავშვო ბაღების კაპიტალური რემონტი იქნება გათვალისწინებული, როგორც საძირკველი, გადახურვა და შიდა კომუნიკაციები. ეს ძალზე მნიშვნელოვანია და კეთილმოწყობა როგორც მიმდებარე ტერიტორიის, ასევე რა თქმა უნდა გამწვანებით სამუშოების დაფინანსება. დღეიდან გლდანი ნაძალადევის რაიონის ის მოსახლეობა, რომელთაც თვეზე მეტია ბუნებრივი აირი, გათიშული აქვთ, გაზს მიიღებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი კონიაკის დასახლებაში დედაქალაქის მერს გაყვა. სწორედ იქ, საიდანაც იტვირთება ქალაქი ბუნებრივი აირით. დაზიანების გამო ის მაგისტრალი, რომელიც კონიაკის დასახლებას გაზით ამარაგებდა, გათიშული იყო. ერთი თვის განმავლობაში ზუსტად 54 ლარი და 36 ლიტრი გადვიხადე ელექტროენერგიაში. 54 ლარის მე რო გაზი მე ისა შემეძინა და გადმეხადა, ხო? ეს არის 200 კუბომეტრი. 200 კუბი. მე აი ეს მყოფნის თვენახევარს. და მე გადავიხადე სულ რაღაცა 25 დღეში 54 ლარი. ამაზე იაფი რამე საწვავი არსებობს? თქვენ თვითონ თუ იხდით გადასახადს? აი ხო რომ მეხდი? ჩემ ჩეკებს. მეხდით. გადახელი და ამ თვალსაზრისი პრობლემა არ უნდა გქონდეს. ამ დასახლებას. ვალი მიმღე ჩვენ გულია. ამ ტერიტორიაზე მთლიანად შეიცვალა გაზის მილები, ასე რომ მოსახლეობას ავარიის მიზეზით გაზის გათიშვა არ ემუქრება. თქო უნდა მექნება, როგორც კონიაკის დასახლებასთან, ასევე რა თქმა უნდა დედაქალაქის მოსახლეობასთან, რომ ბუნებრივი აირი საფასური ვისაც აქვს საშუალება, მე არ მომვიზაც არ აქვს, ვისაც არ აქვს, იმას თქვენ იცით, რომ ჩვენ შეღავათები დაუწესეთ და უხდით თანხებს ქალაქის ბიუჯეტიდან, ვისაც აქვს საშუალება, გადაიხადონ თანხები და არავითარ შემთხვევაში ინკასატორებთან გარიგებაზე არ წავიდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ქალაქს აკლდება შემოსავლები და მეორე უკვე გვიჭირს ჩვენ ბუნებრივი აირის საფასურის გადახდა. თუ თქვენ თბილისი გიყვართ, თუ დედაქალაქის პრობლემები თქვენი პრობლემებია, თუ გაინტერესებთ რა იყო გუში, რა ხდება დღეს, როგორი იქნება ხვალ თბილისი, უყურეთ გადაცემა თბილისის დროით. 23:03:67 გისმენთ თბილისის დროით.